მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სახის სტუმრებო, ტარო სახის გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერა ტარო სახი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჭირდეთ აი ესეთი პროგნოზები, ესეთი ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენ წინაშია ჯეინ ოსტინის ტარო. და დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. უახლოესი 7 დღის პოზიტიური და ნეგატიური დღეები. პოზიტიური და ნეგატიური მოვლენები, პოზიტიური და ნეგატიური სიტუაციები. ნახოთ აბა. უახლოესი 7 დღის რა ინფორმაციას იტევს ეს 7 დღე და რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ჯეინ ოსტინის ტაროს ამ 7 დღესთან დაკავშირებით. პირველი ვარიანტისთვის 7 დღე. უახლოესი 7 დღე. ანუ ერთი კვირა. ნახოთ 7 დღე. როგორი ენერგიები ჭარბობს ამ 7 დღეში? ფაქტიურად ამ ერთ კვირაში, უახლოეს ერთ კვირაში რა ენერგეტიკა იმოძრავებს, რა სიტუაციები დომინირებს. მოვნახოთ. ნახოთ აბა, ნახოთ. პირველი 2 3 4 5 6 და მე-7 კვირაში არის 7 დღე. აი ეს. ნახოთ, ახლა ამოვატრიალოთ და ნახოთ, შევხედოთ, როგორი ხასიათის არკანები ჭარბობს, რა ინფორმაციის მატარებელია თითოეული არკანი. ნახოთ აბა. უახლოესი 1 კვირა. უახლოესი 1 კვირა. როგორი ენერგეტიკა ჭარბობს? კანები ასე გამოიყურება, ნახეთ. ესე იგი, ხმლების ხუთიანი და საერთოდ ზოგადად ხმლების არკანები გვაქვს 3. 1 2 3. შემდეგ თასების არკანები გვაქვს მხოლოდ 2. 1 2. კვერთხების არკანი გვაქვს მხოლოდ 1, მაგრამ ძალიან ძლიერი. ეს უდრის ძალიან ბევრ კვერთხების არკანს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ტუზია ყველაზე მაღალი არკანი კვერთხებში. და მონეტების არკანი არის მხოლოდ 1. კარგით, ახლა წავიგეთ ეს ინფორმაცია პირველი ვარიანტისთვის. აი ეს პირველი არკანი მინდა გაჩვენოთ და საუბარი საერთოდ ზოგადად სავარაუდოდ ქალბატონს ეხება. მე დარწმუნებული ვარ და ასულ ფიქრობ, რომ ჩემს არხს უფრო მეტად ქალბატონები სტუმრობენ და შესაბამისად რაღაცნაირად ტაროც იჭერს ხოლმე რაღაც ქალბატონების ინფორმაციას, რაღაც კონკრეტული ქალბატონის ინფორმაციას. აი აქაც ქალბატონი. აი ეს არის ქალბატონის ინფორმაცია, არკანი, რომელიც არის ამ სიტუაციაში გამარჯვებული. ეს გამარჯვება არ არის კეთილს, კეთილს ინდისერად მოპოვებული. ეს არ ხართ თქვენ. ეს არ ხართ თქვენ. თქვენ მიხვდებით ალბათ ვიზედაც არის საუბარი. რაღაც კონკრეტულ სიტუაციაში ვიღაც ქალბატონმა გამარჯვა თქვენზე. ნახოთ, შევეკითხოთ, რა მოხდა ამ სიტუაციაში. რა მოხდა, რა გამარჯვება დამარცხებაზეა საუბარი. ამ ქალბატონს სამწუხაროდ უფრო მეტი ენერგეტიკა აღმოაჩნდა ვიდრე თქვენ და გამოიმარჯვა ამ სიტუაციაზე. აქ ამოვიდა რვიანის კვერთხები,
ეს არის სრული გამარჯვება. აბა ვნახოთ თქვენი განწყობა აი ამ სიტუაციაზე. მე ვსაუბრობ უახლოესი ერთი კვირის პროგნოზზე. სავარაუდოდ ეს არის უკვე პირველი დღე. პირველი, ან დღეს, ან თუ დღევანდელი დღიდან დაიწყებთ ათვლას, დღევანდელი დღე იქნება. თუ ხვალინდელი დღიდან, მაშინ ხვალინდელი დღე. ხვალინდელ დღეს არის აი ასეთი გამარჯვება ვიღაცა ქალბატონის თქვენზე. მორალური გამარჯვება, ეს ფიზიკური გამარჯვება ხომ არ იქნება? მორალური რაღაცა, რაღაცაი ვერაგული, რაღაც არაკეთილ სინდისიერი რაღაც გამარჯვება. ყოველ შემთხვევაში ეს ქალბატონი ასე ფიქრობს. ეს არის დროებითი გამარჯვება, მინდა გითხრათ. ამ ქალბატონს გონია, რომ ეს არის გრძელვადიანი გამარჯვება, მაგრამ სულაც არა. თქვენ მოძლიერდებით, ნიხვდებით ამ ყველაფერს, წინასწარ გათვლით თქვენს ნაბიჯებს და რევანშზე წახვალთ. კვირის მეორე დღე. თქვენი შეხვედრა ჩანს დღისით, მზისით, საყვარელ ადამიანთან. ეს არის ექვსიანის თასები, რომ აი იცით როგორი ინფორმაცია. უკვე მომხდარი რაღაცა ცუდი, აი ჭექაქუხილი რომ არის ღამით და დილით რომ გამოიდარებს. რაღაც აი ესეთი სიტუაცია. გადავლილი ჭექაქუხილის შემდეგ აი ესეთი კარგი რომანტიული შეხვედრა. თითქოს აი ამას თქვენზე ზეგავლენა არც კი მოუხდენია. შემდეგ ცხრიანის მონეტები რას მიგვანიშნებს? ცხრიანის მონეტები, ეს არის ერთის მხრივ მოლოდინი გამარჯვების და მეორის მხრივ აი ამ გამარჯვებისკენ მოკლე გზების ძებნის ინფორმაცია, რომ თქვენ უნდა დააჩქაროთ აი ეს გამარჯვება. და ეს გამარჯვება არის გარდაუვალი. თქვენ ხელში გიჭირავთ ნათელი. ეს სინათლე გინათებთ გზას. ეს გამარჯვება თქვენთვის გარდაუვალია. შემდეგ პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე არკანი, მეოთხე დღე. ეს არის ქალბატონის ხმლები, პაჟის, უბრალოდ პაჟის ხმლები, ხმლიანი პაჟი. და აი აქ ჩანს მამაკაცის მხრიდან, ალბათ ეს უფრო სხვა, ეს არის შეუმდგარი პიროვნება, ჩამოუყალიბებელი პიროვნება, რომელიც აი სუსხით და ნეგატივით ავსებს თქვენს ცხოვრებას. და თქვენთვის ისეთ რა არის მიუწვდომელია ის პიროვნება თქვენს მიმართ, ის ვერც მოგწდებათ თქვენ. უბრალოდ აი ხოლოცა შორიდან თუ შეუძლია რომ გაგამწაროთ, რაღაც ისეთი ნეგატივი შემოიტანოს თქვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ რა კავშირი გაქვთ თქვენ ამ პიროვნებასთან. წარსულში აი ნახეთ, ეს არის ხუთიანი თასები თქვენს მიერ უარყოფილი სიყვარული. მამაკაცი, რომელიც თქვენზე იყო შეყვარებული, დღეს ის არის გამოროტებული და როგორც ვერ გიგდებთ გონებიდან, ვერ გივიწყებთ და ის სულ ცდილობს, რომ რაღაცნაირად ნეგატიური, რაღაც ისეთი ბნელი ჩრდილებით და ნეგატიური ინფორმაციით გაგამწაოთ და რაღაცნაირად აი რაღაც მესიჯებით, ან თუნდაც ქუჩაში შეხვედრით, აი რაღაც ნეგატივი, რაღაც ეს შხამის ჩაწვეთებით ცდილობს, რომ თქვენ გაგამწაროთ. ნუ მე ეს რანაირი სიყვარულია, არ ვიცი, როცა ადამიანი ქალბატონი უყვარს, ესე უნდა ამწარებდეს, არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში, ეს პიროვნება თქვენზე ჯავს იყრის, ჯავს. აი ასეთნაირად, იმიტომ რომ რაც უფრო თქვენ ზურგს აქცევთ მას, ხო, უფრო ბოროტდება ეს პიროვნება. მასში ძალიან დიდი დოზით არის პატივმოყვარეობა, ძალიან დიდი დოზით. და შეიძლება ითქვას, რომ ეს პატივმოყვარეობა მას დიდ ცოდვაში აგდებს. არა მარტო ამ სიტუაციაში, ზოგადად მისი ხასიათი, მისი ბუნება არის ძალიან პატივმოყვარე და ის ყველაფერში ესეთი იქნება, პატივმოყვარე. შემდეგ მეხუთე, თქვენი ენერგეტიკა ჩანს სავსე. ტუზის კვერთხები, სის სავსე ენერგეტიკული თვალსაზრისით. აქვე ჩანს მეფის კვერთხი, კვერთხების მეფე.
აი ამოვიდა რაღაცა სიტუაცია, რომელიც გიშლით თქვენ ხელს აი ამ პიროვნებასთან, აი ამ პიროვნებასთან ურთიერთობაში. ეს სიტუაცია, ეს რაღაცა მკაცრი სიტუაცია. აქ ჩანს შემდგარი პიროვნება, მამაკაცი გრძნობებით სავსე და სავარაუდოდ აბა ვნახოთ ამ პიროვნებას, რა უშლის ხელს თქვენთან ურთიერთობაში. რა უშლის ხელს თქვენთან ურთიერთობაში? მეორე პიროვნება უშლის ხელს თქვენთან ურთიერთობაში, თქვენ წარმოიდგინეთ ამ პიროვნებას, არ ვიცი, თქვენს ეხლა თქვენ პირველ ვარიანტზე ვსაუბრობთ, თქვენ ცხოვრებაში ამოვიდა სამი მამაკაცი თუ ორი, ერთი რომელთანაც სამშაბათ დღეს გექნებათ შეხვედრა, მეორე, უბრალოდ ორი მამაკაცი და მეორე მამაკაცი, რომელიც შემდგარი პიროვნებაა და ამას მართლა გულით უნდიხართ. და მესამე ჩანს აქ ამ სიტუაცია, შეიძლება იყოს ყოველ შემთხვევაში რაღაც კონფლიქტი. ესე იგი, თქვენ რაღაც არჩევანის წინაშე დგეხართ. ერთი არის უცოლო მამაკაცი, მეორე არის ცოლიანი. აი ამ ორ მამაკაცზე უნდა გააკეთოთ არჩევანი. ვნახოთ აბა. ეს პიროვნება, აი ამ პიროვნებასთან, აი ამ უცოლოსთან და აი ამ ცოლიანთან რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ? ამ უცოლოსთან პერსპექტივა ნაკლები ჩანს. ამ უცოლოსთან თქვენი ურთიერთობა შორს ვერ გაფრინდება, ასე ვთქვათ. და აბა ამ ცოლიანთან ნახოთ, ცოლიანთან რა პერსპექტივა უნდა ქონდეთ, აბა ნახოთ. ამ ცოლიანთანაც, ცოლიანი თქვენ უფრო გიყვართ, ცოლიანი. ცოლიანი არის მტკივნეული სიყვარული ძალიან თქვენთვის. ცოლიანი მამაკაცი. უცოლოს ნაკლებად უყურებთ თქვენ და ცოლიანი მამაკაცი თქვენთვის ძალიან მტკივნეული სიყვარულია. შეიძლება ითქვას, აქ არის ცხრიანის ხმლები და აი ეს გრძნობა, ხო, აი ეს გრძნობა, ეხლა ვინც მისმენთ თქვენ, ეს ყველაზე კი არ რეზონირდება. ეს არის რაღაც ისეთი სპეციფიკური, ეს არის ძალიან სპეციფიკური ინფორმაცია. და თვითონ მიხვდებით თქვენ, ვიზედაც არის საუბარი. აბა ვნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის, პერსპექტივა ამ ურთიერთობის, აბა ვნახოთ. პერსპექტივა 10-იანის კვერთხები. 10-იანის კვერთხები. ეს ურთიერთობა გავსებთ დიდი ენერგიით და თქვენ მზად ხართ, რომ აი ეს მთელი ენერგია გამოიყენოთ, რომ ოღონდაც აი ამ პიროვნებასთან ქონდეთ თქვენ ურთიერთობა. იყენებთ, რა ვიცი, თქვენ მთელ თქვენს გამოცდილებას, ცოდნას, მონდომებას, მაგრამ მოდით ვნახოთ აბა ეს პიროვნება რამდენად არის თქვენკენ, მისი გრძნობები. მისი გრძნობები. შეიძლება ითქვას, რომ მე როგორ, აი როგორ შემიძლია გითხრათ, რომ საბედნიეროდ მეთქი, სამწუხაროდ თქვენ მოსწონხართ მას. მაგრამ რა არის იცით, ამ პიროვნებას არ შეუძლია, რომ აი ეს მე მგონი აქ დაოჯახებული ჩანს ეს პიროვნება და ამ პიროვნებას არ შეუძლია ამ ოჯახის უბრალოდ მიტოვება, ოჯახის დანგრევა. ეს არ არის ის ურთიერთობა. თუმცა შეიძლება ძალიან კარგად გრძნობდეს თავს ეს პიროვნება თქვენთან, მაგრამ უბრალოდ ოჯახს ასე ადვილად ვერ მიანებებს თავს. აი ჩანს მასთან ძალიან ისეთი დღის გზაზე გართობა, შვენიერი, კარგი, რომანტიკული გართობა, მაგრამ რა, არაფრის მომტანი, ხო? არაფრის მომტანი. პერსპექტივა ხო უნდა ქონდეს ამ ურთიერთობას? რა პერსპექტივა აქვს ამ ურთიერთობას? მხოლოდ თქვენი გულის გახარება. მხოლოდ თქვენ რომ ხართ ბედნიერი, აი ესეთი პერსპექტივა აქვს, მეტი არაფერი. ამ ურთიერთობას არ აქვს გაგრძელების პერსპექტივა, ოჯახის შექმნის პერსპექტივა ამ ურთიერთობას არ აქვს. ეს კარტი ასე გამოიყურება, ეს გაშლა. ეს არ არის ოჯახის შექმნის კარტი ამ პიროვნებასთან. პიროვნება, რომელიც არის დაოჯახებული, არ არის თქვენი ბედი. მასთან გაქვთ მხოლოდ რომანტიკული შეხვედრები, მხოლოდ რაღაცა დროებითი რომანტიკული გართობა.
ეს თქვენ გაქვთ დიდი გრძნობები და არ გამოვიცხოვრო, მასაც ჰქონდეს, მაგრამ მას უბრალოდ არ შეუძლია ოჯახის მიტოვება. პირველი ვარიანტი ასეთი იყო. მეორე ვარიანტი ორ ვარიანტად გავშლი, იმიტომ რომ სამი ვარიანტი დიდ დროს წაიღებს. მეორე ვარიანტისთვის უახლოესი 7 დღე რას მოგიტანთ? აბა ვნახოთ. უახლოესი 7 დღე რას მოგიტანთ? პირველი დღე, მეორე დღე. პირველი ვარიანტისთვის 7 დღე ძალიან დატვირთული იყო. გამოჩნდა ორი პარტნიორი თუ სამი. აქედან ერთს არ აქცევთ თქვენ ყურადღებას. მოგეთ ვიდეოში ესე ჩანს ყველაფერი და ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ მეორე, ესე იგი რამდენი კარტია უკვე? 7. 1 2 3 4 5 6 7. აბა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის რას მოგიტანთ ეხლა მეორე ვარიანტს. ეს კვირა, აბა ვნახოთ როგორი ენერგიები ჭარბობს მომავალ კვირას. როგორი ენერგიები ჭარბობს? ენერგეტიკა უზარმაზარი, ძალიან პოზიტიური მეორე ვარიანტისთვის. ძალიან ძლიერი ენერგეტიკა ჩანს. თასები, გრძნობები და თასები ჩანს. აი აქ გულის წყვეტა მამაკაცზე და ნერვიულობა. და ნახოთ და ეს ხმლები, ორი ხმლები, რომ რაღაცა ხანმოკლე ურთიერთობა თუ რაღაც ესეთი გზა ჩანს. მოდით ახლა მივყვეთ რა, მივყვეთ თანმიმდევრობით. ნახეთ, ტუზის კვერთხები ამოვიდა. ეს არის სისავს ენერგიების, თქვენი მონდომება, თქვენი სურვილი, თქვენი წადილი. ნახოთ რაღაცა ურთიერთობის მიმართ. რასთან დაკავშირებით? აი ნახეთ, თქვენი ფიქრები, თქვენი მოლოდინი, აი ამ რაღაცა ჩანაფიქრის მიმართ, თქვენი მოლოდინი. შეიძლება ორი არჩევანის წინაშეც იდგეთ, ანის ან ის, რაღაც აი ესეთი. ანის უნდა გადაწყვიტოთ ანის. მეორე დღე კვირის მეორე დღე. ეს არის 10-იანის კვერთხები. აქაც ჩანს სიტუაცია, სადაც დიდი როლი მიუძღვის თქვენს მონდომებას. თქვენი როლი აი ამ სიტუაციაში არის ლომის წილი, ასე ვთქვათ, ისე რომ მოხდეს როგორც თქვენ გინდათ. აბა ვნახოთ როგორ განახორციელებთ ამას. კი ბატონო, თქვენი ხალისი ჩანს და თქვენი მისწრაფება, თქვენი ინტერესი, რომ აი ეს თქვენი ინტერესების მიხედვით განვითარდეს აი აქ სიტუაცია, თქვენი ჩანაფიქრი. შემდეგ კვირის მესამე დღე. კვირის მესამე დღე აქ ჩანს პაჟის ხმლები, რაღაც სიტუაცია იცვლება აქ. სიტუაცია იცვლება კვირის მესამე დღეს. რასთან დაკავშირებით და მამაკაცთან დაკავშირებით. სიტუაცია, ნახეთ, აღმოჩნდით გვერდიგვერდ. აი, გვერდიგვერდ აღმოჩნდით. სიტუაციაც ისეთია და მინდა გითხრათ, რომ ამ მამაკაცს მაინცდამაინც ნუენდობით, ხო? იმიტომ რომ მის უკან, აი ნახეთ, მის უკან ამოვიდა პაჟის ხმლები, ხმლების ეს ვალეტის ყვავი. და ვალეტის ყვავი ვიცით ჩვენ, რომ ცრუ არის, ცრუ იტყუება, ხო? და აი ეს ინფორმაცია გადმოდის აი ამაზედაც. ნუენდობით მაინცდამაინც, თუმცა ძალიან მომხიბლავია, მაგრამ მე მგონი თქვენ თვითონაც ხედავთ, რომ ნახევრად ზურგშექცეულია თქვენს მიმართ, ხომ ხედავთ? აი ზურგშექცევი დგას. აი ესე რომ ყოფილიყავით, მაშინ სხვა საქმეა, მაგრამ აი ესე დგახართ. შემდეგ ხუთიანის თასებთან მე შემიძლია ვთქვა ერთი რამე, რომ აი ეს რომელიღაცა განიცდით თქვენ აი ამ ურთიერთობაში, რომ ისე ვერ არის ეს ურთიერთობა, როგორც თქვენ გინდათ. ეს არის კვირის მეოთხე დღე. აბა ვნახოთ რომელი ხართ. 7-იანის კვერთხები ჩანს აქ. 7-იანის კვერთხები, როცა მონდომება ძალიან დიდი, რომ ურთიერთობა, რაღაცა სიტუაცია წარმოიყვანოთ თქვენს ინტერესებზე. დიდი მონდომება.
რვიანი კვერთხები, რვიანი კვერთხები, ეს არის უკვე მიღწეული, ეს არის მეხუთე დღე, კვირის მეხუთე დღე. ხედავთ, როგორ ვითარდება მოვლენები? კვირის მეხუთე დღე. კვირის მეხუთე დღეს ხდება ასეთი რაღაცა. Ну, მე ახლა არ ვამბობ, რომ აი ზუსტად ამ დღეებში ჩაჯდეს ეს ინფორმაცია. შეიძლება 1-2 დღე გადასცეს, მაგრამ აი თანმიმდევრობა რაღაცნაირად აი ესე იქნება. რვიანი კვერთხები. აქ არის ესე იგი რაღაც აი მიღწევა აი ამ პროცესის, ისე განვითარდება როგორც თქვენ გსურთ და გაჩერდება. რაღაცა დონეზე ჩერდება. გესმით, რომ აი იმის იქით უკვე ვეღარ ვითარდება უკვე. აბა ნახოთ შემდეგ დღეს ეს უკვე არის მე-6 დღე ჩანს აი ამ პროცესის მიმდინარეობა, ემოციების მღელვარება, მღელვარე ემოციები და ნახეთ თქვენ ორნი გამოჩდით უკვე აი ამ მღელვარე ფონზე. თქვენ ორნი, სადაც ესე იგი ორის კვერთხები, აქ არის უკვე არჩევანი, სურვილი არის, მაგრამ რაღაც თავის შეკავება, რა ხდება ეს, რატომ იკავებთ თავს, რა სტოიკებია ეს, რა პატივმოყვარეობა და რა სიამაყე გამოცრავებთ ერთმანეთის მიმართ, მე ვერ გავიგე, რატომ და გიძნელდებოდეთ ერთმანეთის მიმართ თქმა, რომ მიყვარ ხარ, რომ უშენოდ არ შემიძლია, რატომ უნდა უძნელდებოდეთ ადამიანებს ამ სიტყვების წარმოთქმა? რატომ? ეს არის ინტელექტუალური ბრძოლა წყვილს, ქალსა და მამაკაცს შორის. ეს არის ინტელექტუალური ბრძოლა, რომ აი ორივე სქესი, რომ თავის ინტერესებს აწვება, ასე ვთქვათ, რომ არც ერთი არ იხრის კეთს. თქვენს გიძნელდებათ ამის თქმა და მასაც უძნელდებათ, რატომ ვერ გავიგე? რატომ იტანჯავთ თავს? და აი ასეთნაირად გადის ძვირფასი დრო. ასეთნაირად გადის ძვირფასი დრო, ჩემო კარგო და აი ამ ჭოჭმანში და ამ ფიქრში, ხო? ამ ფიქრში, აბა ვნახოთ ახლა, ამოვიღოთ და ამოდის, აი ბოლოსში არის ესეთი კაროლების ემოციები გული. აბა ვნახოთ. ძალიან კარგად, ძალიან კარგი დასასრულია ამ ყველაფერს. იცით რა არის, თქვენ გრძნობთ, რომ ამ პიროვნებას ძალიან უყვარხართ, თუმცა ეხლა არის ზურგი შექცეული, მაგრამ ვნახოთ აბა პერსპექტივაში. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს პიროვნება თქვენ ხელს გთხოვთ, ასე ვთქვათ, ხელს გთხოვთ. მოდით იცით რა, როგორ მოვიქცეთ ეხლა, ძალიან პერსონალურ გაშლას ემსგავსება ეხლა ეს სიტუაცია. ამიტომ რომ ტარო ითხოვს რაღაც მეტ და მეტ ინფორმაციების ამოღებას და მოდით აქ გავჩერდეთ და მე მოვლენებს არ გადავახტები თავს. დანარჩენი უკვე თქვენი ცით როგორ მოხდება, ხო? თქვენი მოლოდინი ჩანს, რომ ეს პიროვნება თქვენ ხელს გთხოვთ და დაოჯახდებით და მოდით აი აქ გავჩერდეთ. ასეთი იყო ორი ვარიანტი უახლოესი 7 დღის პროგნოზი. ეს ინფორმაცია 7 დღეს ცდება. ისე ვითარდებოდა მოვლენები პირველ და მეორე ვარიანტში. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ტაროს არხის წარმატებისთვის და ჩემთვის, რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციო, თუ უფრო და უფრო საინტერესო ვიდეოები ჩავწერო და გაჩვენოთ. ესეთი საჯარო გაშლები. კარგით, ჩემო კარგებო, თქვენს წინაშე იყო ჯეინ ოსტინის დასტა. მინდა გისურვოთ ბედნიერება კიდევ ერთხელ, მინდა გისურვოთ ბედნიერება, წარმატება, ჯანმრთელობა და ორმაგი სიყვარული, ორმხრივი სიყვარული. და აქვე მინდა შეგახსენოთ, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოუნდება, ვიდეოს ქვემოთ არის ამაზე ინფორმაცია, ყველაფერი. და შეგიძლიათ დამირეკოთ, დამეკონტაქტოთ და მეტ ინფორმაცია მიიღოთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.